მგონია ეს არის შეგნებული დამახინჯება იმისი რაც მე ვთქვი ერთადერთი რამ რომ გაცილებით მეტი აქცენტი უნდა გაკეთდეს თვითონ კვალიფიკაციის ამაღლების პროცესზე ვიდრე გამოცდებზე და არ შეიძლება ტერორიზირებული ყავდეს მთელი მასშტაბებელთა კორპუსი ის ადამიანები რომლებიც ძალიან რთულ პერიოდში გამოატარეს ჩვენი მომავალი თაობა და ძალიან ღირსეულად დაიცვეს თავიანთი პროფესიული ღირსება ამიტომ მე ვფიქრობ რომ რა თქმა უნდა გამოცდები საჭიროა მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ ეს არ უნდა იყოს რაღაც სადამსჯელო ინსტრუმენტივი და არ შეიძლება ფსიქოლოგიურ ტერორში ვამყოფოთ ეს ხალხი საჭიროა მეტი აქცენტის გაკეთება მომზადებაზე კვალიფიკაციის ამაღლებაზე და არა გამოცდებზე